რუსმა მისაზღვრებმა ეგრეთ წოდებული საზღვრის გადაკვეთის აღსაკვეთად გზებზე დამატებითი ბარიერები დააყენეს. წინახობები, რომლებიც ცენტრალურ გზებზეა დაყენებული, სამაშველო ტაქსების საბურავებს აზიანებს. რამდენიმე დღის მანძილზე საზღვრები მკაცრად კონტროლდებოდა. გვიან ღამით უბდიდის რაიონიდან გადასულმა სამაშველო ტაქსებმა მისაზღვრებისგან თავის დაღწევა მოახერხეს. ადგილობრივები აცხადებენ, რომ სწორედ მსგავსი ფაქტების გამორიცხვისთვის დააყენეს წინაღობები. აღსანიშნავია, რომ ოკუპანტებმა შემოვლითი გზებიც აღმოაჩინეს, სადაც ღამღამობით მორიგეობენ. აღნიშნული კი გალის მოსახლეობა ზუგდიდის რაიონში გადმოსასვლელად დიდ პრობლემებს შეუქმნის. Რუსმა საზღვრებმა ეგრეთ წოდებული საზღვრის გადაკეთის აღსაკვეთად გზებზე დამატებითი ბარიერები დააყენეს. გალის რაიონიდან ნაცნობის, რომ რუსმა საზღვრებმა ცენტრალურ გზებზე სპეციალური წინაღობები დააგეს, რათა სამაშუტო ტაქსები, რომლებიც ხშირად საზღვრებისათვის თავის დაღწევას ან გაქცევას ახერხებდნენ, მათ პრობლემები შეექმნათ. ეგრეთ წოდებული საზღვრის უკანონო გადაკვეთის შემთხვევაში კი გალის რაიონის მოსახლეობას 15,000 რუსული რუბლის გადახდა მოუწევს.